სუბიექტურ სუბიექტში იგულისხმება ემპირიულ ინდივიდუალური ადამიანი, მოქცეული თავის ვიწრო ფსიქობიოლოგიურ ჩარჩოებში, ესე იგი ადამიანი, რომლის მოქმედებათა იმპულსები მისი ფსიქიურ ბიოლოგიური ორგანიზაციითაა განპირობებული. წმინდა სახით არსებული ასეთი ადამიანი, რომელიც მხოლოდ თეორიულადაა დასაშვები, ვერაფრით ვერ იქნება კულტურის შემოქმედი და მსაჭიროებელი. კულტურის სუბიექტი შეიძლება იყოს მხოლოდ ობიექტური სუბიექტი. ეს უკანასკნელი არის ადამიანი, რომელიც გაარღვევს თავის ვიწრო ფსიქობიოლოგიურ ჩარჩოებს, ამით იგი არღვევს დროისა და სივრცის ფიზიკურ ჩარჩოებსაც და მაღლდება პიროვნების დონეზე. ეს კი ნიშნავს გამოკვეთილი ინდივიდუალობის, განმეორებლობის, ტიპიურობის, დადებითი ტიპიური ეროვნული ნიშნების მატარებლის და თავისუფლების შეძენას, რითაც იგი ხდება კულტურის სუბიექტი. აქედან გამომდინარე, ადამიანის ობიექტივირება გულისხმობს სუბიექტური სუბიექტის ობიექტური სუბიექტის დონეზე ამაღლებას. ესაა სიმაღლე, როცა ადამიანს შეუძლია სიტუაციაზე და საკუთარ თავზე მაღლა დგომა. ახლა საჭიროა გავეცნოთ, თუ როგორია ღირებულების სუბიექტისგან ობიექტივაციის მექანიზმი. ამ მიზნით უნდა დავსვათ საკითხი ისტორიის, ანუ საზოგადოებისა და კულტურის ურთიერთმსგავსება განსხვავების შესახებ, რის შედეგადაც მივალთ დასკვნამდე, რომ საგნობრივად ეს ერთი და იგივე სფეროა, ერთი მოვლენაა. მოცულობით არ შეიძლება კულტურას გააჩნდეს ისეთი სფერო, რომელიც იმავე დროს საზოგადოების ნაწილი არ იყოს. არც საზოგადოებას გააჩნია ისეთი მხარე, რომელიც კულტურის ნაწილი არ იყოს. ერთი სიტყვით, მოცულობითი კულტურა და საზოგადოება ერთი მეორეს ემთხვევა. ამის გამოა, რომ ხშირად კულტურისა და საზოგადოების ცნებებს სინონიმებად აღიქვამენ და მაინც ცნების დონეზე ცხადია, მათ შორის არის სხვაობა, იმიტომ, რომ ცნებები, კულტურა და საზოგადოება ერთი და იგივე მოვლენის სხვადასხვა ასპექტში დანახვა. ცნებები კი ვიცით, რომ რეალური მოვლენის გარკვეული აბსტრაქციები. კულტურის ცნებაში აბსტრაჰირებული და დანახულია მოვლენის ღირებულებითი წესრიგი, ხოლო საზოგადოების ცნებაში ადამიანთა სოციალური ურთიერთობები. მოვლენა კი, რომელიც ასახულია როგორც ერთ, ისე მეორე ცნებაში, არის ის, რაც უპირისპირდება ბუნებას. კულტურა, საზოგადოება, კულტურა ადამიანთა კულტურაა. საზოგადოებაც ადამიანთა საზოგადოება. საზოგადოებაში მოქმედებენ ობიექტური კანონები, ისტორიული აუცილებლობა. კულტურაში იმავე რანგში გვევლინებიან ღირებულება. ამიტომ საზოგადოებაში დგება ისტორიული აუცილებლობის, ხოლო კულტურაში ღირებულებების ობიექტივაციის მექანიზმის საკითხი, რომელიც მითითებული მიზეზების გამო არ შეიძლება სხვადასხვა იყოს. ისტორიული აუცილებლობანიც, ანუ საზოგადოების კანონები და კულტურული ღირებულებანიც ობიექტური ხასიათის მქონენი არიან. ორივეს ფორმირება ხდება ადამიანების, ისტორიისა და კულტურის სუბიექტების შეგნებული მოღვაწეობის შედეგად. როგორც ისტორიის, ასევე კულტურის შემოქმედების არენაზე მოქმედებენ ადამიანები, მათი სუბიექტურა, პირადი ინტერესების, მათი ემოციების, მოთხოვნილებების, ხასიათისა და უნარების კარნახით. ამიტომ ასეთი წყაროს მქონე მოქმედებას თითქოს მხოლოდ და მხოლოდ სუბიექტური შედეგები უნდა მოსდევდეს. შედეგები კი პირიქით ობიექტურნი არიან.
ვინაიდან ისინი არ ემთხვევიან და არ ემორჩილებიან ინდივიდების იმ ინტერესებსა და სურვილებს, საითაც ისინი მისწრაფოდნენ. პირიქით, შედეგები იმორჩილებენ და თავისებურად განსაზღვრავენ ადამიანთა სუბიექტურ ყოფიერებას. რითია ეს გამოწვეული? ისტორიის სფეროში ამას ჰეგელიდან მოყოლებული შემდეგი მექანიზმით ხსნიან. ისტორიის არენაზე გამოდიან ცალკეული ინდივიდები. ყოველ მათგანს თავისი ინტერესები და მიზნები გააჩნია. ასე რომ ისინი არათუ არ ემთხვევიან ერთმანეთს, არამედ მკვეთრად უპირისპირდებიან. ამიტომ ისტორია ინდივიდთა ინტერესების შეხლა-შემოხლის ასპარეზი. ამ შეხლა-შემოხლისა და ურთიერთშეზღუდვის შედეგად ადამიანებისაგან გაუცნობიერებლად და დამოუკიდებლად ყალიბდება მისწრაფების რაღაც ისეთი საერთო ტოლქმედი, რომელიც აღარ ემთხვევა და აღარ ემორჩილება არც ერთი ინდივიდის კერძო მისწრაფებებს. ინდივიდების მოქმედებათა ეს საერთო ტოლქმედი არაცნობიერად რომ ყალიბდება, თვით ადამიანების მიმართ ობიექტურ ხასიათს იღებენ, რადგან ისინი იძენენ ადამიანების მიმართ მადეტერმინებელ ძალას. იგივე მექანიზმი მოქმედებს კულტურის სფეროშიც, ღირებულებათა ობიექტივაციის პროცესში. კულტურისა და რობინზონობის შეუთავსებლობა იმაზე მიუთითებს, რომ კაცობრიობას ერთი ადამიანის სახით რომ ეარსება, არავითარი კულტურა არ გაჩნდებოდა. კულტურა ადამიანების, სუბიექტების თანაარსებობის წესია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ცხოვრების არენაზე გამოდიან ცალკეული ინდივიდები, ყველა თავისი პიროვნული ღირებულებებით. ერთ საზოგადოებაში მრავალი ინდივიდის თანაცხოვრება მათი პიროვნული ღირებულებების თანაარსებობის მაუწყებელი. მაგრამ პიროვნული ღირებულებები, რომელთა შორის ხშირად რადიკალური სხვაობა და დაპირისპირებაც კი არის, თუ ერთი მეორის გვერდით ავტონომიური წესით იარსებებენ, ესაა სწორედ სუბიექტივიზმი ღირებულების სფეროში, რაც კულტურას ნგრევით ემუქრება. ამიტომ ინდივიდების პიროვნული ღირებულებების თანაარსებობა შესაძლებელია მათი ურთიერთშერწყმის, შეჯერების გზით, რის შედეგად ყალიბდება პიროვნული ღირებულებების რაღაც საერთო ტოლქმედი, რომელსაც სახელად უკვე პიროვნული კი არა, ეროვნული ან საკაცობრიო ღირებულება დაერქმევა და ცალკე ინდივიდების მიმართ ობიექტური მნიშვნელობის მქონე იქნება. ამდენად ღირებულების ობიექტივაციის პროცესი სხვა არაფერია, თუ არა პიროვნული ღირებულების ეროვნული და საკაცობრიო ღირებულებებად ტრანსფორმაციის პროცესი. ეროვნული და საკაცობრიო ღირებულებანი ინდივიდის მიმართ ყოველთვის ობიექტური მნიშვნელობის მქონენი არიან, იმიტომ რომ მათ გარეშე კულტურა შეუძლებელია. როდესაც ღირებულებანი ობიექტურნი ხდებიან, ისინი კანონის სახით გვევლინებიან და ნორმატიულობის ძალას იძენენ. გმადლობთ ყურადღებისათვის, ჩვენი შემდეგი ლექციაც კულტუროლოგიის სხვა ძირითად კატეგორიებს მიეძღვნა.